ამის ამბები რეკლამის შემდეგ ბრუნდება პირდაპირ ეთერში. მიმდინარე წლის 17 მარტს, როდესაც მოქალაქეების თუ მედიის ყურადღება მთლიანად პანდემიასთან ბრძოლაზე იყო მიმართული, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ონის კასკადის მშენებლობის ნებართვა გასცა. ონის ჰესების კასკადის პროექტი ორ ჰესს მოიცავს: ონი ერთი ჰესი, ონი ორი ჰესი. პროექტის ჯამური დადგმული სიმძლავრე 206 მეგავატია, ხოლო ელექტროენერგიის დაგეგმილი საშუალო წლიური გამომუშავება 780 მილიონი კილოვატ-საათში. კასკადის თითოეული საფეხურის შემადგენლობაში გათვალისწინებულია ძირითადი ნაგებობები, სათავე წყალმიმღები ნაგებობა, სადერივაციო სადაწნევო სისტემა, წალური კვანძი, ჰესის შენობა და ქვესადგური. რაჭას ჰესების კასკადი კი არა დიდი ეროვნული პარკი ესაჭიროება, ბუნებაც დაცული იქნება, მიწაც არ გასხვისდება, ტყე, საძოვარი, ხალხიც დაკმაყოფილდება შეშით და სხვა ბიოლოგიური რესურსით. და ამასთან ადგილობრივები პარკში დასახლდებიან და ეროვნული პარკი, როგორც ბრენდი, ათასობით ტურისტს მოიზიდავს. ამის შესახებ განცხადებას ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდის კავკასიის ოფისი ახსენებს. ჰესების მშენებლობას მიუღებლად მიიჩნევს რაჭის სათემო ორგანიზაციაც, რომელიც კასკადის მშენებლობას ბევრი მიზეზის გამო ეწინააღმდეგება. მათ შორის უმთავრესია რამდენიმე: მშენებლობის შემთხვევაში დაგეგმილია ათასობით ძირი ხის მოჭრა, მშენებლობის ტერიტორიაზე მეწყერი აქტიურ დინამიკაშია, მდინარე რიონი 21 კილომეტრზე გვირაბებში უნდა მოაქციონ, მდინარის რეჟიმის ცვლილება ზრდის სტიქიური პროცესების საფრთხეს, მაღალია უწერას მინერალური წყლების წყაროების დაკარგვის საფრთხე და ტურიზმზე ნეგატიური ზემოქმედება. საპროექტო ზონაში და პროექტის ზეგავლენის ქვეშ ექცევა ქალაქი ონი და სოფლები სორი, კომანდელი, ხურუთი, ლაგვანთა, ნაკიეთი და გლოლა. მიუხედავად სრულიად სხვა თემაზე მიპყრობილი ყურადღების, ამ ფაქტმა გარემოს დამცველთა აქტივისტთა ადგილობრივების პროტესტი გამოიწვია და პროტესტი გამოხატეს ასევე პოლიტიკოსებმაც. არა რაჭა ლეჩხუმის განადგურებას აიკრძალოს დიდი საზიანო ჰესები. გუშინ კვირა დღეს მთავრობის ადმინისტრაციის წინ მოქალაქეებმა საქართველოში დაგეგმილი ამ ჰესების მშენებლობის წინააღმდეგ აქცია გამართეს. აქციის მონაწილეების მთავარი მოთხოვნა იყო ონისა და ნამახვანის ჰესების კასკადების მშენებლობაზე გაცემული ნებართვების გაუქმება და დიდი ჰესების მშენებლობის აკრძალვა. ჩვენი დღევანდელი სტუმრები ამ ბლოკში არიან ამ აქციის მონაწილეები: გარემოს დამცველი დათო ჭიპაშვილი მწვანე ალტერნატივიდან, ასევე ლეიბორისტული პარტიის ერთ-ერთი ლიდერი, ამავდროულად მწვანე აქტივისტი ლაშა ჩხარტიშვილი, რომელიც დღესაც აქციაზე იმყოფებოდა, ამჯერად ალუბლების ქუჩაზე მშენებლობის წინააღმდეგ. კინაღამ ვერ შევძელით მისი მოწვევა, რადგან ამ აქციაზე დააკავეს, თუმცა მოგვიანებით ისე სასამართლო პროცესი გადაიდო და საბედნიეროდ არის დღეს ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ლაშა დათო, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დავიწყებ საუბარს დათო ჭიპაშვილთან. ვიდრე უშუალო დონის კასკადზე ვისაუბრებთ, მის გარემოს ზემოქმედებაზე, რა გვაჩვენა გამოცდილებამ აქამდე არსებული ჰესების ეკოსისტემაზე გავლენამ და მომგებიანობამ პირველ რიგში, რადგან ესეც არის ერთ-ერთი არგუმენტი, როცა ეწინააღმდეგებიან გარემოს დამცველებს. ზოგადად, ვინ აშენებს ონის კასკადს? ონის კასკადს აშენებს შპს ფერი და ასევე 10%-ის ფლობელი არის თანაინვესტირების ფონდი. ამ კომპანიის მიერ და ამ ჯგუფის მიერ აშენებული არის ჰიდროელექტროსადგური დარიალი ჰესი, ლარსი ჰესი, ყაზბეგი ჰესი, იგივე ხთის ხეობაში. აქ მაქვს სურათი უბრალოდ, როდესაც ხშირად გესმის ხოლმე ჩვენ საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ აი რას აზიანებს ეს ჰესი? უბრალოდ მილში გაყავს წყალი, ტყუილია, რასაც გარემოს დამცველები ამბობენ, რომ შრება წყალი და ასე შემდეგ. აი აგერ მაქვს დინარი, აი დარიალი ჰესი 109 მეგავატის ჰიდროელექტროსადგურის შენებლობამდე, დინარე თერგი როგორ გამოიყურებოდა ზევიდან და შემდგომ. ეხლა ვინმე რომ არ იფიქროსო, სხვადასხვა პერიოდი აქ წამოღებული მაქვს ასევე სურათი ამავე ზამთრის პერიოდზეც, რადგან ძალიან კარგად ჩანს, რომ ზამთრის პერიოდში ჰესამდე აქ მოდიოდა, იყო მდინარე, თუმცა ის როგორ ხდება მისი მაყურებელი ცხედავს. ნუ ფაქტია. ეხლა რეალურად რომ თქვათ, დარიალი ჰესზე ცოტა რამ კიდევ შეა. დარიალი ჰესაც ისევე როგორც ონის კასკადთან მიმართებაში ჩვენ გვესმის ხოლმე, რომ ეს არის ენერგო დამოუკიდებლობის გარანტია, რომ რაღაცა ჩვენ სხვანაირად ვერ განვითარდებით, ვინც ამას ეწინააღმდეგება უნდა გამოქვაბულში დაბრუნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ქვეყნის წრები რო ვართ, ეს უკვე მივეჩვიეთ. ეს ენერგეტიკის მოხმარება და დამოუკიდებლობა რუსეთზე, ასე ფერის ერთად. აქამდე ასევე ელექტროენერგიის ბალანსი, ესკო და ნამოღებული, ესე ვთქვათ, 2019 წლის ელექტროენერგიის ბალანსი, სადაც ჩავიხედებით, აღმოვაჩენთ, რომ მაგალითად დარიალი ჰესმა მაგალითად იანვრის თვეში გამოიმუშავა 21 მილიონი კილოვატ-საათი. რომ წარმოვიდგინოთ რა განსხვავებები არის, მაგალითად იგივე ქართლის ქარის სადგურმა ამავე თვეში გამოიმუშავა 7-8 მილიონი კილოვატ-საათი. ანუ პრაქტიკულად 20 მეგავატიანმა საცდელმა ქარის სადგურმა, პრაქტიკულად რომელიც 6 ძელისგან შედგება, ხომ, გამოიმუშავა თითქმის ნახევარი ვიდრე 109 მეგავატიანმა ჰიდროელექტროსადგურმა დარიალის
დარიალი თესმა. ეხლა რატო ხდება ეს, ხო? ეს არის საინტერესო, თუ ეკონომიკური ეფექტი ამას არ აქვს, თუ ეკოსისტემას აზიანებს, მაშინ რატო მდგას დღესდღეობით რიგში მშენებლობა, თუ ენერგეტიკული თვალსაზრისითაც, როგორც ამბობ, ვერ გვაძლევს იმ შედეგს, რასაც ვიგებთ. აი, ძალიან საინტერესო შეკითხვა, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენ გვეუბნები, რომ აი ესენი ეწინააღმდეგებიან ყველაფრის აშენებას, არც ერთი აშენებული ჰესი გარემოსდამცველებს არ მოწოთ, ადგილობრივ მოსახლეობას არ მოწოთ. აქ ჩვენ ზოგადად ჰესებზე არ საუბრობთ. ჩვენ საუბრობთ იმ პრაქტიკაზე, რა პრაქტიკაც სამწუხაროდ დამკვიდრდა საქართველოში და რა პრაქტიკას ხულისხმობთ. როდესაც არც ერთი ობიექტი, არც ერთი ჰიდროელექტროსადგური საჭიროება არ საბუთდება. რას ხულისხმობთ? მარტო ეს ის გარემოსდამცველების ახირება კი არ არისო, ამა თუ იმ პროექტის საჭიროება და საბუთდება ადგილობრივი მოსახლეობის. ამას ითხოვს იგივე როგორც ძველი გარემოზემოქმედების შეფასების შესახებ დებულება, რომლის საფუძველზე ხელთაშორის მომზადდა ონის კასკადის გარემოზემოქმედების შეფასების ანგარიში, ეს კიდე ცალკე საკითხია და ასევე ახალი გარემოზემოქმედების შეფასების კოდექსი. აი ძალიან მარტივად და ძალიან სწრაფად რო ვთქვა, გარემოზემოქმედების შეფასების ანგარიში რას უნდა მოიცავდეს აქ არის ჩამოწერილი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მუხლ 6-ში პირდაპირ წერია. გარემოზემოქმედების შეფასების ანგარიში უნდა მოიცავდეს დაგეგმილი საქმიანობის ეკოლოგიური, სოციალური და ეკონომიკური შედეგების შეფასებას და პროექტების ეკოლოგიური, ეკონომიკური შეფასების ჩატარებას. თუ ახალ კოდექსში ჩავიხედავთ ანალოგიურ საკითხს და მესმის რომ ეს ცოტა ესეთი თემა, მაგრამ ამ კუთხით, ამ კრიტერიუმებით რა ვითარებაშია რაჭის ეს არ გაკეთებულა დანახარჯების და სარგებლის ანალიზი ქვეყნისთვის, არც ამ ობიექტზე და არც სხვა ობიექტებზე არ ჩატარებულა. შესაბამისად, ამ პროექტის საჭიროება არც ენერგეტიკულად, არც ეკონომიკურად, არც გარემოსდაცვითი თვალსაზრისით და არც სოციალური თვალსაზრისით ამ პროექტების საჭიროება არ საბუთდება. და ამის ნათელი მაგალითია თუნდაც ამ პროექტის ტიპი. ეს თვითონ თავად ეს ონის კასკადი. დათო მოდი შემოვიყვანოთ ლაშა ჩხარტიშვილი დიალოგში და მისი პოზიციაც მოვისმინოთ, შემდეგ უშუალოდ ზიანზე ვისაუბროთ. ზიანის შეფასება სრულად არ არის, მაგრამ ჩანს უკვე რა ტიპის ზიანი შეიძლება იყოს. ლაშა, თქვენი პოზიცია მაინტერესებს. აი მინისტრმა თქვა, რომ ზოგადად ჰესების მოწინააღმდეგეებს უთხრა, რომ მოღალატეობრივია ის პოზიცია, რაც მათ აქვთ. ასეთი მძაფრი რეაქცია, როგორ ფიქრობთ, რამ გამოიწვია ხელისუფლების მხრიდან? არ ვიცი, ეს მინისტრი 2012 წლებში სად იყო, ალბათ სადღაც ბუჩქებში და ამიტომ არ ახსოვს, რომ თავარი მოღალატე ამ ლოგიკით გამოდის ბიძინა ივანიშვილი, რომელთან ერთად ოპოზიციაში ყოფნის პერიოდში მე ვიყავი კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი და ვიყავი როგორც სპეციალისტი, შეიძლება ეს არ ახსოვს ვინმე, სანამ სპეციო დავიწყება უნდა, ჯგუფის ხელმძღვანელი, გარემოსდაცვის ჯგუფის ხელმძღვანელი, კოალიცია ქართული ოცნების და მისი საარჩევნო პროგრამის გარემოსდაცვის თავის ავტორი როგორც სპეციალისტი. ამ პროგრამაში, რომელსაც ხელი მოაწერა ივანიშვილმა და კოალიციის ყველა ლიდერმა და რომელიც ჩვენ დავწერეთ, ეწერა პირდაპირ, რომ ივანიშვილი კვირდებოდა საქართველოში დიდი ჰესების მშენებლობის აკრძალვას. აკრძალვა არის კატეგორიული სიტყვა, ამაზე კატეგორიული არ არსებობს და არ ნიშნავს არ შემცირებას, ან არ შეცოტავებას, ან სხვა რამეს. რაც შეეხება მცირე ჰესებზე, იქ ეწერა, რომ მხოლოდ და მხოლოდ ადგილობრივი მოსახლეობის თანხმობის და საერთაშორისო სტანდარტების დაცვის პირობებში შეიძლება იყოს საუბარი მცირე ჰესებზე. თუმცა მცირე ჰესებზე როგორ ეძებენ ჭყალებში თანხმობას, ჩვენ ნახეთ პანკისის მაგალითზე, ნახეთ სვანეთის მაგალითზე და ბევრგან სადაც პეცრაზმის ცდილობდნენ იგივე მცირე ჰესების შენებლობას და როგორ დაამთავრეს, ეს ყველაფერი ძალიან კარგად ვიცით. აქედან გამომდინარე, თავარი მოღალატე სოფლის მეურნეობისა და გარემოსდაცვის მინისტრის, ასე თქვათ, ლოგიკით და ივანიშვილის ლოგიკით, რომაც იკადრა, რომ თავად დაკვირდა დიდი ჰესების აკრძალვას და დღეს არის თავარი ინვესტორი, საკუთარი ფული გვიშენებს რაჭაში და გვინგრევს რაჭას და გვიშენებს ხეს, მან თქვა, რომ ესე იგი იგივე დაახლოებით, რომ მოღალატეები არიანო ისინი, ვინც საუბრობენ თავრობის დოკუმენტებს გეტყვით, თავრობის არგუმენტებს და ასეთი დონის შიზოფრენია არ ამგონია კონდეს ივანიშვილს, თუმცა არც უამისობაა, მაგრამ უბრალოდ ის არის პირწავარდილი საერთაშორისო დონის აფერისტი, როგორც ბევრმა სხვა საკითხმას ასე თქვა გვანახა. ლაშა, მოდი თავრობის აქვე მინდა გთხოვოთ ზოგადად, როცა დიაგნოზებთან დაკავშირებით სიფრთხილით გამოვიყენოთ ხოლმე, რომ რაღაცა არ გამოვიდეს. აპატიეთ, სხვა სიტყვაა, უფრო რბილი იქნება თქვენ შემოთავაზოთ. ადამიანები მე შეგვიძლია სტიგმატიზება კონკრეტული დიაგნოზის ადამიანების ხოლმე ეს ვიგულისხმე, მე მოდი თქვენ სხვაში გულისხმობდი გაატარეთ იმ შეხედულებით. ანუ მოდი კითხოს დაგისხმოთ, მინისტრის შეფასება არის ასეთი. ივანიშვილს, მაგრამ ერთს ვიტყვი. როცა ადამიანი პროგრამაში წერს და შემიძლია ზუსტი ციტირება გავაკეთო. 55 გვერდის პირველ აბზაცში და როგორც ავტორს კარგად მახსოვს, რომ საქართველოში აიგზალება დიდი ჰესები. გადის ამ. აი ახლა რას ამბობენ? ახლა ამბობენ, რომ რაჭაში ეკოსისტემა საფრთხე არ ემუქრება, სანაბორთო დოკუმენტში არის პირობა ჩაწერილი, რაც გულისხმობს დეტალურ კვლევებს მინერალურ წყლებთან დაკავშირებით. რატომ არენდობით ამ განცხადებას, ან რა გაძლევთ საფუძველს, რომ თქვა არენდოთ კონკრეტულად ამ საკითხში, სადაც წერია, რომ აი
დეტალური კვლევები იქნება მინერალურ წყლებში. მე უბრალოდ დიპასუხეთ მოღალატეობაზე და თავად მოღალატე თავად გამოდი. რაც შეეხება კვლევების ნდობა არ ნდობას და ასე შემდეგ. საქართველოს არ გააჩნია ეკონომიკური განვითარების გეგმა, სრულფასოვანი და კვლევებზე დაფუძნებული. საქართველოს არ გააჩნია ენერგეტიკული განვითარების გეგმა, რომელიც ეკონომიკაზე უნდა იყოს მორგებული და შესაბამისად რამდენი ელექტროენერგია საერთოდ შეიძლება დაგვჭირდეს, ეგეც არ ვიცით და არის წმინდა წყლის დემაგოგია, როცა საკუთარ ქვეყანაში მთელ კუთხეებს და ხეობებს იქნება ეს რაჭა, ლეჩხუმის ვარენთი თუ ყველა კუთხე გურიაც არ გურიაში ორი ასე ვთქვათ ხესის ნებართვა გასცეს აი ამ ეპიდემიის პერიოდში, იტბორება ხეობები, ან პირიქით იმარხება მდინარეები, რისთვის, რატომ გაუგებარია ერთ-ერთი, რასაც ხედავთ ჩვენ ახალ შეკრულებებიდან, ეს არის ის, რომ თავად ჩვენმე საკუთარი ქვეყნის მისი ბუნებრივი და კულტურული მემკვიდრეობის განადგურების ადამიანის უცხოს რისკის ქვეშ დაყენების მსხვერპლის ხარჯზე კვლავ გაზგირებული ელექტროენერგია უნდა მიიღოთ საბოლოოდ და ალტერნატივაზე ვიტყვი ორ სიტყვას და იმედია კიდე მომეც იმას საშუალება. როცა ჯერითი საჭიროება უნდა დათვალონ, რამდენი შეიძლება დაგვჭირდეს და რაიმე დეფიციტი რეალური დღეს სახეზე არ არის და თუ არის დეფიციტი ეს რუსეთის სამხედრო ბაზების კვება და ივანიშვილის ბიტკოინების ქარხანა, რაზეც მიდის ეს ზრდა ძირითადად. ხოლო რაც შეეხება სხვა ზრდას, თუ ექნება და ეკონომიკა განვითარდება, ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პოტენციალი ორი მნიშვნელოვანი მიმართულებით. ერთი ეს არის სამი უკაცრავად. ერთი ეს არის ენერგოეფექტურობა, ანუ დამზუგავი ტექნოლოგიების დანერგვა როგორც შენებლობაში, ასევე წარმოებაში, რაც არ კეთდება და ეს შედი ვალდებულება ევროკავშირთან და მასთან ასოცირების ხელშეკრულებით არის გათვალისწინებული, მაგრამ არ არის არაფერი გაკეთებული ამ მიმართულებით. ეს მეორე, არსებული ესების რეაბილიტაცია, მათ შორის რეზერვუარების გაწმენდა, რაც მნიშვნელოვან პოტენციალის ასე ვთქვათ შემცველია და დაახლოებით 2.5 ხუდონის ენერგიის მომცემი მაინც იქნებოდა ყოველგვარი დამატებითი ზარალის დატბორვისა და მდინარეების დამარხვის გარეშე. და მესამე, ეს არის ალტერნატიული ენერგეტიკა, რომელიც გულისხმობს უპირველეს ყოვლისა მზის ენერგიას, რომელსაც საქართველოს პრაქტიკულად არ იყენებს. ლაშა დაგიბრუნდებით მე და ისე ბონის კასკადს დაუბრუნდეთ დათოსთან ზიანის შეფასებაზე საუბრობდით, რომ დასაბუთების ნაკლებობაი ამ ეტაპზე რა ტენდენციაც ჩანს, რა ტიპის ზიანზე შეიძლება საუბარი, რაც გაჩვენა თქვათ პირველადმა შესავალ დოკუმენტის გარემოზე ზემოქმედების თვალსაზრისით. რადგან როგორც ვიცით, არ დასრულებულა ხომ ჯერ ზიანის შეფასება. აქ ეს არის ძალიან საინტერესო საკითხი, საერთოდ გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშის შემდეგ გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიში ჩვენი კანონმდებლობით და ზოგადად ისედაც საერთაშორისო კანონმდებლობითაც ეს არის საბოლოო დოკუმენტი, სადაც ყველაფერი შესწავლილი უნდა იყოს. ანუ ამის შემდეგ კი არ უნდა ხდებოდეს რაღაცეების შესწავლა. აქამდე უკვე შესწავლილი უნდა იყოს ეს ყველაფერი. ეს იგივეა მაგალითად შუახევი ჰესზე რაც მოხდა, ხო? როდესაც ჩვენ 2012 წელს საუბრობდით, რომ დეტალური გეოლოგიური კვლევები არ არსებობდა ობიექტზე და არ შეიძლებოდა ასეთი ობიექტებზე გვირაბების ბურღვა ფეთქებით გაყვანა და როდესაც გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიში პირდაპირ ეწერა, რომ გეოლოგიური კვლევები ჩატარდა აეროფოტო სურათების, ანუ აეროფოტო გადაღების საფუძველზე და როცა ამბობთ, რომ ეს წარმოუდგენელი პრაქტიკა, გვეუბნებოდნენ, რომ არა, თქვენ არ ახართ მართლები, ჩვენ საერთაშორისო სტანდარტებით ვაშენებთ. ყველა ნახეთ, რაც მოხდა 2017 წელს და ყველა ნახეთ აღიარება კომპანიის, რომელიც საუბრობდა, თან ბურღავდითო და თან გეოლოგიას ვიკლებდითო. ესეთი პრაქტიკა ბუნებაში, ყოველ შემთხვევაში ევროკავშირში არ არის. ამ შემთხვევაში ანალოგიურად, ახლა ამ შემთხვევაში ყველაზე საინტერესო საკითხი არის რა? ყველაზე საინტერესო საკითხი არის ის, რომ როდესაც მაგალითად ენერგეტიკულად ჩვენ გვეუბნებიან, რომ ეს ობიექტი მოგვიტანს ენერგო დამოუკიდებლობას, აქ აი მაგალითად იგივე, აი წვლილი ეკონომიკაში, ხო? ჩვენ ბოლო ტელევიზიების სხვადასხვა ტელევიზიებში გვესმის, რომ 8 მილიონის გადახდა მოხდება ქონების გადასახადის სახით. მე რაღაცა 6 მილიონს იხდის მაგალითად ბატონიჩი ქონი საუბრობდა რაღაც 6 მილიონზე. საუბრობდნენ მაგალითად 150 კაცის დასაქმებაზე ექსპლუატაციის პროცესში. ეს არის სრული სიცრუე და პირდაპირ ეწინააღმდეგება თუნდაც აი ამ არასრულ გარემოს ზემოქმედების შეფასების ჩანაწერებს. აი რატო დასაქმება, ეს არის თავი გარემოს ზემოქმედების შეფასების თავი 6.11.2.5 დასაქმება, სადაც წერია, რომ ექსპლუატაციის ფაზაზე დასაქმდება 30-40 კაცი და არა 150, როგორც იმედის სიუჟეტში გადიოდა. მეორე, როდესაც საუბრობთ ეკოლოგიურ ხარჯზე, ხო, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ამ პროექტის ზემოქმედება ერთ-ერთი, ეს ზუსტად უკავშირდება იმას, რომ მდინარე რიონის საშუალო მრავალწლიური ხარჯის უმეტესი ნაწილის აღება ხდება და დატოვება ხდება 10%-ის. აქ დათვლილიც არის. აი, უფრო გასაგები რომ იყოს კონკრეტული ფაქტები შემოვიყვანოთ, თქვათ, რასაც რაჭის სათემო ორგანიზაცია ამბობს, ხო, ხეების მოჭრა. არა, ხეების მოჭრა, მაგრამ აქ ხო და თავი ზუსტად ეს არის დინარის გვირაბში, რამდენ წყალს აიღებ დინარიდან და გადაადგებ გვირაბში, იმიტომ რომ ეს მდინარე განაპირობებს ამ ხეობის როგორც კლიმატს,
ასევე იმ ბუნებრივ გარემოს, რა გარემოშიც ეს ადამიან, რა გარემოს რის გამოც მნიშვნელოვანი არის ზოგადად ეს რეგიონი, ხო? მდინარე რიონი რომ იქ არ ყოფილიყო, რა იქნებოდა მაშინ, ხო? რო წარმოვიდგინოთ. ამ შემთხვევაში საუბარია რაზე? იგივე ეკოლოგიური ხარჯის განსაზღვრა. მარტივად რომ შევადაროთ, რას ნიშნავს 10%-ის დატოვება? ანუ მდინარიდან იღებენ საშუალო მრავალწლოვანი ხარჯის 90%-ს და ტოვებენ 10%-ს და გარემოს ზემოქმედების შეფასების ანგარიში ისე არის, რა ქვია, მოგდებული, რომ მდინარე რიონში შეიძლება იმდენი წყალი იყოს, ცოტა მეტიც კი გაბატაროთ. ეს დაგვამართლეს. ეს დაახლოებით რას ნიშნავს? ეს ეხლა აი ამ ოთახში. დავამართლოთ რას გამოიწვევს. აი გეტყვით, აი მაგალითად მე და თქვენს ვართ აი ამ ოთახში. აი ახლა ვიღაცა რომ მოვიდეს და გითხრას რომ აი ამ ოთახში რა ჟანგბადიც, ჰაერიც არის, აი ამის 90%-ს ამოვტუმბავ და თქვენ იცხოვრეთ 10%-ის ჟანგბადის ჰაერის ამარა. ან მაგალითად ცხოვრობთ 100 კვადრატულ მეტრ ბინაში და ვიღაცა მოდის და გეუბნებათ რომ 90 კვადრატული არის ჩემი და თქვენ უნდა იცხოვროთ 10%. 10 კვადრატულ ტურში და ხანდახან შეიძლება 5 კვადრატულში ფეხი შეგადგმევინოთ. აი რა ზემოქმედება ექნებოდა მას თქვენზე, თქვენ საცხოვრებელ გარემოზე, წითელი ნუსხის სახეობებზე. წითელი ნუსხის შესახებ საერთოდ კანონიც გვაქვს სათავეში, სადაც იგრძალება ნებისმიერი საქმიანობა, რომელიც აუარესებს წითელი ნუსხის სახეობების საბინადრო გარემოს. ამიტომ აქ ზიანი ცალსახა არის და იმხელა მასშტაბის პროექტია, რომ ეს ფაქტი არის, მაგრამ აქ მეორე საკითხია, რის ხარჯზე, რატომ მივდის სახელმწიფო აი ამ ზიანზე? ანუ რა სარგებელს ველოდებით ჩვენ ამ ობიექტისგან ენერგეტიკულად და ეკონომიკურად იმისთანას, რომ ეს წონის, გადაწონის აი ამ ზიანს? და აი აქ ვაწყდებით ყველაზე დიდ პრობლემას, რომ სინამდვილეში ხელშეკრულება ახსენა ლაშამ და ვეთანხმები, ხელშეკრულებით ეს ობიექტი არის ყველაზე, ერთ-ერთი ყველაზე ძვირი ენერგო ობიექტი, არათუ მზესთან ქართან შედარებით, ზოგადად სხვა ჰიდროელექტროსადგურებთან შედარებითაც, რა თქმა უნდა, ნენსკრა კიდევ უფრო ძვირია, მაგრამ რაზე ვუსაუბრობ? ხელშეკრულებაში პირდაპირ წერია, რომ ჩვენ გარანტირებულად სახელმწიფო, ჩვენში გულწრფელ შემთხვევაში სახელმწიფო გარანტირებულად უხდის ინვესტორს 6.65 მიასე ცენტს 1 კილოვატ-საათში ადგილზე 7-10 წლის განმავლობაში. 20 წლის განმავლობაში. რას ნიშნავს იცით ეს? მაგალითად იგივე ქარის სადგურს რომ შევადაროთ, რომელიც ერთია გორში, მისი 1 კილოვატ-საათის გარანტირებული შეწყვილება არის 6.5 ცენტი, ხოლო თბოელექტროსადგურების 1 კილოვატ-საათი, ანუ საბალანსო ენერგიის ღირებულება შეადგენს 5.5 ცენტს. მესმის ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალებია. მოსახლეობის განწყობაზე მინდა ვკითხო ლაშას, რადგან ძალიან საინტერესოა სწორედ ადგილობრივების რეაქცია. თქვენ იცნობთ ამ განწყობებს როგორც გარემოს დამცველი, როგორც პოლიტიკოსი, რას ფიქრობენ, რისთვის ემზადებიან ისინი? კი ბატონო, საპროტესტო კამპანიაზე აუცილებლად მოგახსენებთ, უბრალოდ როგორც სპეციალისტი შევეცდები უფრო მოკლედ კიდევ თქვა, რას კარგავთ. და ერთი მომენტია, ცალ-ცალკე გაახილვა რაჭა-ლეჩხუმის რაცაღნობის შოლოვანი იყოს და ღირებული იყოს სვანეთის და სხვა კუთხეების, რომელიც მრავალფეროვნებით არის გამორჩეული და განსხვავებულობით არის გამორჩეული, და ეს არის ჩვენ ქვეყნის მთავარი ფასეულობა, ტურისტული ცოფს მეურნეობისას და ასე შემდეგ. ნაკლებად ფასეულია, რატომ? იმიტომ რომ მიდგომა არის სტანდარტული. მიდგომა არის სტანდარტული. დიდი ხესის შემთხვევაში არის დიდი, ასე თქვა, ზემოქმედება გარემოზე, მათ შორის განსხვავებული ტექტონიკური, ასე თქვა, გარკვეული ელემენტებსაც კი შეიცავს დიდი ხესები, ხოლო მცირე ხესების შემთხვევაში და დიდი შემთხვევაშიც კლიმატის ცვლილება, ტენიანობის ზრდა ან შემცირება. დატბორვითი ხესის შემთხვევაში ტენიანობის გარდა შესაბამისად პირდაპირ ზემოქმედება, ზვავების, მეწყების, ღვარცობების გახშირება, ხოლო დამარხვის შემთხვევაში მდინარეების, როგორც ეს ხდება მაგალითად რაჭის ხესის და უნის კასკადის დროს, პირიქით ვიღებთ ტენიანობის კლებას, ვიღებთ დამახინჯებას ვიზუალურად. აი წარმოიდგინეთ, ახლა ვისაც უჭირს წარმოდგენა, მტკვარი რომ იყოს 1 მიათედი, ხო? ლანდშაფტი ხო შეიცვლება, შეიცვლება კლიმატი და მივიღებს უ სხვა რამეს თბილისის მაგრამ ნივე განწყობებზე გვითხარით, ხოლმე მოკლედ. ძალიან ცუდად მესმის ბოდიში თქვენ. მოსახლეობის განწყობებზე გვითხარით მოკლედ და დაგემშვიდობებით. საინტერესო განწყობა, რადგან ჩვენ გვინახავს ძალიან ბევრი პროცესი. ბოლოს ამ სტუდიაში რომ არა ვარ, ამ ხრივაც ჩართვა ცოტა მიჭის პროცესში და მათ ცუდად მოდის, მაგრამ შევეცდები მოკლედ თქვა. ბევრი რომ არ გავაგზავნოთ, ჩვენ არ გჭირდება ჩამორჩენილი ტექნოლოგიები, რომელსაც ქვია დიდი ხესები და ზოგადად ცირე ხესების პრაქტიკულად ნაკლებად საჭიროა. ამის ნაცვლად ჭირდება ჩვენ სოფლის მეურნეობა და ტურიზმი, რომელსაც კლავს ხესები. რაც შეეხება ელექტროენერგიის ალტერნატიულ წყაროებს, ამაზე უკვე მოვახსენეთ, გეგმებზე გეტყვით ორი სიტყვით.
ეს აქცია გამართა რაჭველთა ინიციატივით, გარემოს დამცველთა ჩვენ ინიციატივით 27-ში 2 საათზე პარლამენტთან სხვადასხვა რეგიონების წარმომადგენლებთან ერთად კვლავ გააპროტესტებთ. 4-ში არის ონში აქცია და ეს ბრძოლა არ შეჩერდება, სანამ კანონმდებლობის დონეზე არ ავაგზავნებთ სუნცირე დითხესეს. ეს დაპირება იყო ჩემი, როცა კოალიციის წარმომადგენელი იყავი და ის ლეიბორის პარტიასთან ერთად დღეს ძალაშია და სხვა პარტიების ხალხს უჭერენ იმედია ბევრი. დიდი მადლობა ლაშას დათო სამწუხაროდ აღარ გვაქვს ბევრი დრო, მოკლედ ძალიან მინდა გკითხოთ ჩვენ გვინახავს შემთხვევები, როცა ხშირად ძალის გამოყენებითაც კი ხდება პრობლემის მოგვარება ბჭყალებში, ამ შემთხვევაში მოლოდინი როგორი გაქვთ? თქვენ თუ შეგიძლიათ განწყობებზე გითხრათ უფრო მეტი. ზოგადად ცხადი არის, იცით რა არის, როდესაც მაგალითად ისმევა საკითხი უსაფრთხოებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს არის ბუნებრივი. ადგილობრივი მოსახლეობა სხვას კითხვებს, მაგრამ ამ კითხვებზე არ არის პასუხები. ან არის დამახინჯებული პასუხები, ან საერთოდ არ ეცემა პასუხები, ან ხდება ისეთი პასუხების გაცემა, რომელიც არსად არ წერია, ან ისეთი დაპირებების გაცემა, რომელიც არსად არ წერია. მაგალითად, დაგეკარგებათ წყალი, ჩვენ მოგიყვანთ წყალს, აღარ თივაგინდათ, მოგიტანთ, აი როგორც პანკისელებს ესაუბრებოდნენ, ხო? ეს უკვე არის სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ როდესაც საერთოდ საუბრობთ რაღაცა ასეთ მასშტაბურ ობიექტებზე განსაკუთრებით, უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ ამ ობიექტმა დაასაბუთოს, რომ ის მართლაც საჭიროა ქვეყნის. ინვესტორისთვის რომ მომგებიანია, ეგ ასაგებია და ისეთი კაბალური ხელშეკრულება არის და ისეთი კაბალური პირობები არის გაწერილი, რომ მომგებიანია კი არა, პრაქტიკულად ფული საშონელი მანქანას ქმნიან აქ. აქ საუბარი არის რაზე? მოსახლეობა რას იღებს? როდესაც მაგალითად აქ წერენ, მაგალითად რომ არის დასაქმდება ექსპორტაციის ეტაპზე 30-დან 40 ადამიანი, ხოლო ტელევიზიიდან მოსახლეობა ისმენს, რომ თურმე ექსპორტაციის ეტაპზე 150 კაცი დასაქმდება და ყველამიც ის რომ კვალიფიკაცია არ არის საკმარისი და საიდან მოდის ეს ხალხი? ეს არაჩენს კითხვებს. ან ელემენტარულად, აი მაგალითად დამტკიცებულ დოკუმენტში როდესაც წერო თურმე წყალუხობის პერიოდში ენერგიის იმპორტის გაზრდა ხდება მეზობელ ქვეყნებში და ისიც არის განსხვავებას ვერ ხედავ იმპორტსა და ექსპორტს შორის და ეს არ არის მხოლოდ მექანიკური შეცდომა, ეს არის დამტკიცებული კანონის დონის დოკუმენტი. აქ რანდობაზე შეიძლება იყოს საერთოდ საუბარი. დობის დეფიციტი, ეს არის პრობლემა, ეს თემა სამწუხაროდ კიდევ დიდხანს იქნება აქტუალური, როგორც ხდები კიდევ დაგიბრუნდებით ამ თემით. პირდაპირ ეთერში მადლობა სტუმრობისთვის დღეს ლაშა ჩხარტიშვილს და დავით ჭიპაშვილს უსმენდით. ამის ამბების პირდაპირ ეთერში გადაცემა ამით დასრულებული, ერთმანეთს ტრადიციულად ხვალ შევხვდებით საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე. მადლობა ყველასთვის. Thank you.